გამარჯობათ. მოგესალმებით. ძვირფასო ქართული ტევის ერთგულო მაყურებლებო, ჩვენ წარდგით თქვენს წინაშე ორიგი სერიით, გადაცემით საქართველოს გუშინ დღეს ხვალ. დღეს არის ძალიან ისეთი ორსახოვანი დღე, ერთის ხრი ჯვართამაღლება უდიადესი, ასე თქვა, დღესასწაული, მისტერია და სასწაული. და მეორეს ხრი ეს არის სოხუმის დაცემა ჩვენთვის, როგორც ასე ქართული ეთნოსისთვის, ანუ რაღაც უდიადესი დიდი გმირობა, ზეკაცური, ასე თქვა, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს მიერ, მისი გმირობანი და ცოდვების გამოცხედვა კაცობრიობისთვის. და მეორეს ხრივ, თუ ქართულ ეთნოსში შევხედავთ, ეს არის ჩვენი სასჯელი, გარკვეულწილად სოხუმი დაეკარგა. ჩვენთან სტუმრად არის ბატონი გიაგვაზავა, ჩვენი მეგობარი, დიდი ხნის აფხაზეთის უზენაეს საბჭოს წევრი, მისი თავმჯდომარე ყოფილი. შემდგომ უკვე პარლამენტში მოღვაწე ადამიანი, კონსტიტუციაზე ხელის მომწერი და აქტიური ცნობიერების, სამოქალაქო ცნობიერების მქონე ადამიანი. განვაგრძოთ ბატონო გიერთი ორი სიტყვას კიდევ ეტყვი. ანუ ეს დღე, როგორც ასეთი, ხო, 27 სექტემბერი, ჩვენ გვიქციეს რაღაც ჯვარცმად, ასე თქვათ, ქცეული, რაღაც ესეთი შელად. ჯვართამაღლება გვექციეს, ჯვარცმად შეიძლება ითქვას რა. ამიტომ ეს ფაქტია, ეს ხო ფაქტია, ამას ვერ გავექცევით, ხო? და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ აიქიდან გამოვიდეთ, ასე თქვათ, როგორც ახლა იესო ქრისტეს და ვერაუმაღლდებით, თუმცა უნდა მივბაძოთ, როგორც ასეთი, უპირველეს ყოვლისა შინაგანით თავისუფლებით, მოყვასის სიყვარულით, თავგანწირვით და რაც თავარია, სამართლიანობის განცდით, რაც ესეოდენ გვაკლიანა. ეს ყველაფერი თუ დაუძლიე და თუ სწორედ გადავაფასეთ, ასე თქვათ, ეს ჩვენს მიერ დაშვებული შეცდომები, ყველამ რო ჩავიდინეთ, არა აქვს ახლა ამას კონკრეტულად დიდი ვინ ცოტა, ვინ დიდი, ფაქტია, რომ ეს გუნდურა და კოლექტიურად იზომება, ხო, საჯერ კოლექტივი, სახელმწიფო და ეთნოს იღებულობს. ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ სწორედ დავინახოთ ეს მოვლენები, როგორც ასეთი, და შემდგომ უკვე მივყვეთ იმ კვას, რა დღევანდელ დიადრეში არის, ასე თქვა, ჩადებული. თუ შევძლით ეს, მაშინ გამთავისუფდებით ბორკილებისაგან და მოსესე არ იყოს 40 წელი, არ დაგჭირდეს და უფრო ადრე მივიდეთ ამ შინაგან თავისუფლებამდე. ამიტომ მოდით, ბატონო გია, შევხედოთ ახლა, მე ძალიან მაინტერესებს თქვენი ხედვა, რა შეიძლება მოკლედ, იმიტომ რომ წარსულზეც უნდა ვილაპარაკოთ, დღევანდელობას უნდა ჩავეტიოთ, რომ კომპაქტურად თქვენ შეგიძლიათ ეს და გთხოვთ აი ამ მოვლენას, ასე თქვათ, შეხმიანოთ. მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. მინდა მაინც მივლოცოს სრულიად საქართველოს დღევანდელი დღესასწაული, ჯვართამაღლება და თავი დაუხარო იმ ადამიანებს, ვინც თავის გმირებს დაკარგა თავისი ახლობლები და იმ გმირებს, იმ მეომრებს, ვინც არ მისცა საშუალება ეს უბედურება კიდევ უფრო მეტი ყოფილიყო. და ვინც ღირსება შეგვინარჩუნა დღესაც კი, ამ პირობებშიც კი. რა თქმა უნდა, თავს უხრი ამ ადამიანებს. და ერთს ვიტყოდი ყოველი იმას, რაც თქვენ თქვით, აი რა შეგვიძლია ხელი შეგვიწყოს ას ერთიანობამ, რაც ვთავარი, გაერთიანებამ, ერთობამ. თუ ჩვენ ერთად არ ვიქნებით და აი ესე დაქსაქსულები ვიქნებით, რაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრაქტიკულად პროგრამა იყო იმათი, ვინც არ უნდა საქართველოს სიკეთემო უტანოს, ჩვენი მტრების, იმათი პროგრამა იყო სტაბილური დესტაბილიზაცია საქართველოში. სიკვდილის ჭაობი, სადაც დღეს ვიმყოფებით. სტაბილური დესტაბილიზაცია, სულ რაღაც თემები, სულ სხვა რაღაცეები და ლაპარაკი არ არის არც დაკარგულ ტერიტორიებზე. პარლამენტში, რა ვიცი, თუ არ ვცდები 98 წლიდან თუ 17-დან, საკითხი არ დამდგარა აფხაზეთის ეპიზოდურად მხოლოდ. არა, აი სერიოზულად, თორე ისე ვიღაცამ შეიძლება რაღაცა ილაპარაკა. ასე შემდგომ, ჩვენ თუ არ გავერთიანდით აი ამ საკითხების ირგვლივ, ამაში მაინც გავერთიანდეთ, სხვაში თუ არა, ну, რა თქმა უნდა, შედეგს ვერ მივახცეთ. ჩვენი პროექტი ამას ეძღვნება თქვენ კარგად. ძირითადი სტრატეგია ეს არის. რა თქმა უნდა.
იცით, ათასი რაღაცნაირი თეზები არსებობს. აი, ჯერ კიდე ედუარდის პერიოდიდან სულ იყო მცდელობა, ოღონ ის პირადად არ ლაპარაკობდა ამას, რომ აი, იცით რა, ჩვენ ვართ ყველაფერში დამნაშავე და თავი დაუყარეთ. ნაცარი უნდა დავიყაროთ. დღეს ძალიან მოდაშია ეს ხოთა, ხელისუფლების ხრიდან. ხო და ჩვენ სულ ამას ვებრძოდით, მე პირადად და ჩემი კოლეგებიც სულ ამაზე ქონდა დავა, რომ რატომ, რისთვის, ეს ერთი. და მე ეს იდეა კონკრეტიკა შეიცავს. ხო, აი არც მიშაზდროს იყო ეს თემა დახურული, ისევ ესე იყო რაღაც ორგანიზაციები. თუ არ ვცდები, 300-ზე მეტი ორგანიზაცია იყო არასამთავრობო, რომელთა აბრევიატურაში იყო სიტყვა აფხაზეთი. ფიგურირებდა. და უმეტესობა მათგანი აი ზუსტად ამ თეზას აღვივებდა, რომ აი ბოდიში მოიხადოთ. და საინტერესო იყო ახლა თუ ვინმე ფიქრობს, რომ ეს ფინანსდებოდა პირდაპირ რუსეთიდან და არა და ზუსტად ვიცი რომ რუსეთიდან იმართებოდა. არა, შემოვლითი გზებით ევროპიდანაც იყო და საიდანაც გინდა. ფსევდო ჰუმანისტებს რა გამოლეს ბატონოგია? რა თქმა უნდა. მთელ მსოფლიოში გაფანტულები არიან. ერთ სიტყვით, აი მაგალითად ინგლისში იყო ჯგუფი, რომელიც ამას აღვივებდა. ნუ რუსეთში ხო ისედაც იყო და იყო. და ზოგჯერ გერმანიაშიც ესეთი ხმები გაისმოდა ხოლმე. აი ესეთი და დღეს ახლა ეს რეალობად გახდა, რომ თურმე ბოდიში უნდა მოუხადო მე ვიღაცას, გამიგეთ? მე ბოდიში მოუხდი მხოლოდ იმ ადამიანებს, ვიზეც თქვი, იქ დაგუპულებს. ვინც ვერ დავიცავით? ვინც ვერ დავიცავით? ამას ჩემი ბრალიც არი ალბათ და ბოდიში თუ გადავრჩი ახლა ცოცხალი, ნუ რა. თუ გიშველეს ეს ბოდიში. აი ესეთი მომენტი. თორე სხვა დანარჩენი ბოდიშის მოსახლეები არც ქართულ ერსა აქ არავის წინაშე. პირიქით არის მოსახლეები ჩვენთვის ბოდიში და მითუმეტეს აფხაზეთის მკვიდრთ, რომლებიც აი პრაქტიკულად შეეწირენ აი ამ რაღაც გლობალურ თამაშებს და ავანტიურას. ხო. აი ესეთი სიტუაცია. აი დღეს ამ ტკიმ აი საოცარი ტკიმნეული დღეა. თქვენ უკაცრავად პარალელს გავავლებთ. არა, რე პარალელი, ცლად ისეთ მასშტაბებში არა, მაგრამ 9 აპრილის ტრაგედიასა და დღევანდელ დღეს შორის. აი დააკვირდით, 9 აპრილი რას მოყვა? აფხაზეთის თემას თბილისში დაუმორჩილებლობა. მე გადავიდა. რე მე გადავიდა იმ მაშინ. იქაც ნათელია რა როგორ მოხდა ეს. რა თქმა უნდა, ანუ ანალოგიური ესენი არის რა. ოღონ მასშტაბები რა თქმა უნდა ახლა იესო ქრისტე კოსმიური მოვლენაა. აფხაზეთის საკითხით. მაშინ იცით რო 1 აპრილს თუ არ ვცდები ბავშვებს ესროლენ სტუდენტებს გაგრაში და კომპიუტერი ამბები და არეულობა. ლიხმის წერილი და პატრიარქის შეურაცხყოფა და ბევრი რაღაცები გვახსოვს ჩვენ და ამად გასაგონად ვლაპარაკოთ. მაშინ ახლა პატრიარქის შეურაცხყოფა რომ მიაყენეს, ახლა როგორ იყო ეს და ოავეკუა და ეს ბიჭები რომ მე ყოველ დრო დახოცეს როგორ მე ყოველთვის კი იცით რომ ყველანაირად ვწერობ რომ მისასვლელი გზები აფხაზეთთან შევინარჩუნოთ, მაგრამ აი ფსევდო რაღაც ამანტიურა რაც წამოიწყო ხელისუფლებამ მაგრამ რომელიც საერთოდ აფხაზეთ და სამაჩაბლოს ვერ ამსხოვებს საერთოდ ერთმანეთისგან. ესეც მაგარი სიბეცეა და მათ სიბეცეზე მეტყველებს როგორც ისტორიული, სამართლებრივი, პოლიტიკური და თუნდაც მოწესრიგების, თუნდაც კონსტიტუციური და ყველა ასპექტში ძალიან დიდი სხვაობა. ახლა როდესაც ჩვენ ამას ვლაპარაკობ, რომ ახლა ბოდიშის მოხდა და რაღაც ამდაგვარი რაღაცები, მაშინ ცოტა სიღრმეშიც უნდა წავიდეთ. მაშინ უნდა მოვითხრა კონკრეტულად სახელმწიფო ამაში დამნაშავე ეთნოსია, სამხედროები არის დამნაშავე, ეპიზოდური ხასიათია ეს, ეთნოწმენდა თუ რა არის? ამაზე პასუხი გასაცემია. ბატონო თენგიზი, ცით, ომის დამთავრების შემდგომ ეს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს საიძე არის დაკიდებული ეს მონაცემები, რასაც ახლა ვიტყვი. დახვრეტილია 5000-ზე მეტი ადამიანი. ფაქტიურად იმაზე მეტი, ვიდრე საომარი ვითარების დროს დაიღუპა. ნუ ახლა აბრლაპარაკობიქ ეთნოწმენდაზე. პირადად დახვრეტილია, იმიტომ რომ ქართველი იყო. ხო, ეთნიკური ნიშნით დახვრეტას. მათ შორის გალის რაიონში, რომელიც პირდაპირ ომში არ მონაწილეობდა. კი. და ასე შემდგომ. აი იცით რა, მონანიება კი ბატონო, მე სიამოვნებით ჩავერთები იმ მონანიება ნეტარ აუგუსტენეს ხო და ხტიური კაცი იყო და მასშტაბებელი, ასე ვთქვათ, ქრისტიანული. თუ მონანიებ კი ბატონო, ჩვენ ქართველები ვარ და ხელს პირველად ჩვენ გაუწვით, მაგრამ იქიდან
ეს ორმხრივი ნაბიჯი უნდა იყოს ბატონოგია. თავზე ნაცრის დაყრა არავის არაფერს არ მოუკავს. თავის როგორც იტყვიან, იცით, მონანიება სიყვარულია, სიძულვილი კი არ არის და ამიტომ ხელს რა თქმა უნდა გაუწოდით. მე ჩემ მეგობრებს გაუწვი იქ დარჩენილებს და ასე შემდგომ. მაგრამ ის რომ მე დამნაშავე და მიმიღეთო ნამდვილად. და ამე ჩემ პოლიტიკური დივიდენდები აიღო და ის ქვეყანა რომელიც ამ საზღურებშია ისეც კი დაანგრიო და ყოველგვარი პერსპექტივა მოუსპო ამ ქვეყანას. ეს არის საშინელი ბოროტება და დანაშაული. ბატონ თენგის, აი ერთ მაგალითს მოგიყვანთ მართლა. ხომ მეთანხმებით? რა თქმა უნდა. ერთი ხო თქვი უკვე რა 5000 კაცია დახვრეტილი. პასუხი არავის არ მოთხოვდა. არავის. იმიტომ გრძელდება 82-ები, ნაშვილები და ასე შემდეგ. ამაზე ვიტყვით. ხო და მე რა მინდა ვთქვა. ერთ მაგალითს მოვიყვან, რომელიც საქართველოს მოსახლეობამ ესეც ჩვენ საიძე არის, ჩვენ მისამართზე, მაგრამ რატომღაც ესე ფართო გავრცელება არ მოყვა ამ ფაქტს. სოფელ ახალდაბაში მე არ მინდა გავამწვავო, მაგრამ ლაპარაკობ სიმართლეს. ნუ ფაქტები თქვით. ხო. 300 პატარა გოგოები, ბავშვები, მათი მშობლები, ქალები ხელობაში მაგ და მასშტაბლები შეყარეს სოჩამჩირის რაიონში სოფელ. ვიცი, ვიცი. ხო, იცით, ხო. შეყარეს და ნუ იცით, აუპატიურებდნენ ერთი თვის განმავლობაში. ერთი გოგონა აირჩიეს პრიზად. გაითამაშეს ვითომ და 42 კაცმა ეს გოგონა ესე იგი. შეურაცხო. და 42 სვირინგი ამ მისტანზე დაწერა თავისი სახელი და გვარები. მე რამას მთელი ისტორია მოყვა, ეს გოგონა გადარჩა, მშობლები დაუხრიტეს, იქ ბევრი ქალი მოკლეს, გადარჩა და დაიწყო შურისძიება. შვილიც კი გააჩინა აქ საქართველოში. კარგი რა. ეს არის ტრაგედია. ეს საოცარი რაღაცა. კაცობრიობის ისტორიაში მსგავს მოვლენას ვინ დაასახელებს? აი, ფაშისტებმა ქნა ეს. წარმოიდგინეთ, ამ გოგონ თუ საჭირო იქნება. არ სერბებს არ გაუკეთებიათ, ეგ სერებრენიცაში ბატონოგია. და ბოლოს ეს ეპიზოდი დამთავრდა, ვინც ყველაზე მეტად ეთყობა ეს გოგო დატანჯა და აწამა. ჯგუფი შექმნეს მათ. იმასაც ვიტყვი, რომ ეს კონცლაგერი შეიძლება ესე ითქვას, დაშალა 4 აფხაზმა მოხუცებმა, ერთი ქალი და სამი მამაკაცი, თქვის რაშვებითო და დაიშალა. და იმ ჯგუფში, რომელიც ამ გოგოს ძმამ შექმნა და ესენი იქაც აფხაზი იყო. ესეც ნიშანდობრივია გარკვეულწილად. ხო და ბოლოს ისეთი სიტუაცია იყო, რომ ერთმა თავი მოიკლა, როცა უთხრეს შენ ეს ხარ, რომ მე ბევრი რაღაცა მომენტებია, მაგრამ ბოლოს ამ გოგონა მიაგნო იმას, ვინც ყველაზე მეტად დატანჯა ეს ბავშვი. იცეკვა იმ ღერა სადღაც რესტორანში რუსეთში, ის ვერ მიხვდა, ვერ იცნო. ამან მოკლა მაყუჩენილი ორველი ქონდა, მოკლა, მერე მოხსნა და დაიწყო ჰაერშის როლა და მოაკვლევინა თავი დაცვას. რატომ? მიტომ რომ ვერაიტანა ქალია, დედა ბოლოს და ბოლოს აი ესეთი ტკივილი, გამიგეთ? და თავი პრაქტიკულად მოაკვლევინა. მე სასოწარკვეთილ მდგომარეობა. სასოწარკვეთილ და არც ერთმა საქართველოსში მყოფმა რეჟისორმა ეს ფილმი არ გადაიღო. არც ერთმა. არ დამფაქტეს არსებობის შესახებ ყველამ. არც ერთმა, მაგრამ ის ფილმები, რომლებიც იქ დღეს რაც გადაღებული, სადაც ჩვენ ყველგან არაკაცებად ვართ პრაქტიკულად გამოყვანილი, თითქმის ყველა ფილმში. ის რატომღაც ამას იღებენ. გამიგეთ? ხო და აი მივიდეს ის, ვისაც ბოდიშის მოხდა უნდა და ამ გოგოს მოუხადოს და მის შვილს ბოდიში. გამიგეთ? მე ახლა არ ვამძაფრებ ამას, მაგრამ ეს ფაქტია. ახლა რაზეა იცით ლაპარაკი? სულ ასე როგორც იტყვია, დაფარულად მიდის ლაპარაკი, რომ ჩვენ აი რაღაც ისე გავაკეთებთ, რომ აი მოვნახავთ რაღაც ფორმას აფხაზეთთან და შეგვქნით საერთო სახელმწიფოს. მივესალმები, რაზეა ლაპარაკი? მაგრამ კონფედერაციაზეა, რატომღაც მეტი წილი გადატანილი. მე კონფედერაცია ვიცი ევროკავშირი. ეხ სადაც ინგლისმა როცა ეს არის დამოუკიდებელი ქვეყნების ერთიანობა. კი ბატონო. ჩვენ რო ვცნოთ კონფედერაციული მოწყობა აფხაზეთი და რას არ უნდა ფორმით არ უნდა იყოს ის, ეს აფხაზეთი ცნობა. კი ბატონო. ინგლისმა რა გააკეთა? ბრექსიტი გამოაცხადა. კი ბატონო. და მადლობა უთხრა ყველას, ვინც მასთან იყო და გავიდა. აი ზუსტად ეს იქნება, ეს 10 წლის მერე იქნება თუ 100-ის მნიშვნელობა არ აქვს. როგორც კი შენ ამას ხელს მოაწერ, ეს მოხდება. ბატონო გია, როდესაც ესეთი საკითხები წდება უკაცრავად ჩავერევი თქვენ იმაში,
თუ შენ გინდა ამ კონფედერაციის შემოტანა მალულად, იდუმალად თუ სხვადასხვა ფორმებით, ხო, ბუდიშის მოხდა, ეს ამ ბუდიშის მოხდას გაგრძელება რა იქნება, გასაგებია, ხო, შემდგომ რუსეთ რო არიდო ის დანაშაულებრივი პასუხისგებლობა, რაც ეთნოწმენდაში და გენოციდში არის, შემდგომ უკვე ამისი უკვე გარკვეულწილად ერთიერთზე მასთან დარჩენა, თუ გარკვეულწილად ეს უბრალდებები უარყვეს და არაფეშუაში არ არის და მართლა ჩვენი ბრალი ყოფილა და შენი ლიდერი, რომელიც ოთხი ეგრეთ წოდებული ლიდერია, მეოცნებეთა ასე ვთქვათ მოთამაშე წვრთნელი საბეღბურთო ენაზე ვიტყვი, მაგის სახელიც ისიც არ მინდა ხსენება, როდესაც იგებს ოთხჯერ არჩევანს, ხო, და ესეთი ადამიანი ლაპარაკობს გარედან, ვინმე როხო დაუკვირდება, ვინ არის ეს ხალხი, ოთხჯერ აირჩიეს ესენი, დააყალბებით იყო, ისე იყო ამერიკელების თუ ევროპელების თვალის დახუჭვით, ხანშევარდნაძეს მოაგებინეს, ხანმიშას მოაგებინეს, ხანამას მოაგებინეს, როგორც აწყობთ, რატომ? იმიტომ რუსთან ერთად იყვნენ შეთანხმებულები და იმიტომ, ხო, მორჩა ახლა საბავშვო ბაღში ხო არავად რაც ახლა მაგაზე გაცილებით მეტი ვიცით რა. ამიტომ აი ეს თუ ეს არის უდიდესი საშეშროება, ძალიან ამათ არ ეგონოთ, რომ ეს რაღაც შემთხვევით რაღაც ესეთი, ის ხალხი დაფიქრდება და შემდგომ უკვე თუნდაც რუსი რომ გავიდეს, დაუშვათ, ხო? და სტამბულის ხელშეკრულება, რომლის თანახმადაც უნდა დატო, უნდა გავა. მე რო დავრჩებით ამათთან ახლა. ექსპერტები, გერმანელები, ისინი სხვები რო ეს ფსევდო ჰუმანისტები და ვინ ჩაჟდება აქ შუაში და ვინ მოგიწესრიგებს სამხრეთ, ეს კიდე საკითხავია, ხო? ისინი არ გადახედავენ ამას, არ იტყვიან. ბატონო თინგის უყურეთ, როგორი საინტერესო სიტუაციაა. თუ დღეს მოგცემს რუსეთი იმის საშუალებას, რომ გავაკეთოთ ჩვენ კონფედერაციული ფედერაციული ბოდიში ურთიერთობები აფხაზ, ისეთი როგორც რუსეთს აქვს, თქვა იგივე ჩეჩნეთთან, იგივე ყაბარდოსთან და ინგუშეთთან და ტატარსთან, რომელსაც თავისი კონსტიტუციები აქვს და ასე შემდგომ. შეიძლება ფიქრი ამაზე, შეიძლება გასვლა ამაზე და კი ბატონო, შენ რო გაქვს ის გავაკეთებ ჩემთან. მოვდივარ, მაშინ მართლა თავს დავხრი ყველაფერი. ოღონ ბატონო გი, ეს უნდა ტარდებოდეს როგორ, კაცო, ვიღაც ლიდერის მიერ კი არა, ეს რეფერენდუმზე უნდა გამოიტანო. შენ უნდა თქვა, რომ ის ჩვენს მიერ უზენაეს საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც 62%-მა აფხაზეთში მცხოვრებმა, მათ შორის არაქართველმა ხმამისეს აფხაზეთის ყოვნას ასე თქვა საქართველოში, მაშინ ამის გადაფარვა, გადაფასება, ალტერნატივა თუ გინდა, მაშინ კი ბატონო და ერთი მომენტი არის 62% კი 62% იყო გალის გარეშე. ისე მოხდა, რომ გალი ჩამოცილდა იმ არჩევნებს. ჩამოჭრეს რაღაცნაირად. ხო და აი წარმოიდგინეთ 100,000 მცხოვრები გალის რო დაემატებოდა. კიდე ერთხელ თუ უნდა ამ ხელისუფლებას ამ დაგვარი რაღაც საარჩევნო წინასწარ დადოს ეს პროექტი. რა თქმა უნდა, რა მინუშლის ხე. იქნებ მე და თქვენ დაუჭიროთ ხარი, მეტი არ არის ჩემი. შეამონები და უჭიროთ. მაგრამ, ხო, გაიტანე საზოგადოებაში, მსჯელობის საგნად გახადე, რაღაც სისულელე ტრაფარენტები რო არის ახლა. ამას საპარლამენტო უმრავლესობა აღჭირდება. ეს რეფერენდუმის საკითხი. რა თქმა უნდა, კაც, მაგას გეუნებით. ეს ვერანაირი ლიდერი ამ საკითხს ვერ გადაწყვეტს. რა თქმა უნდა, ეს ქვეყნის გადასაწყვეტია, მაგრამ აი უყურეთ როგორი საინტერესო სიტუაცია. ჩვენ საუბედუროთ, ცოტა დემოკრატიას აუხვიეთ და რამოდენმე მაგალითს მოვიყვან. პირველი. მიშამ თავის დროზე საოცარი რაღაცა გააკეთა, რომელიც დღეს არ ლაპარაკობს არავინ. წინათ არჩევნები იყო ჩათვლილი მაშინ, როდესაც მოვიდოდა საქართველოს მოსახლეობის 9+1. დღეს 50+1. +1 მოსახლეობის. და დღეს არჩევნებზე მოსული ადამიანების 50+1. ესე თქვენ წარმოიდგინეთ, ხვალ თქვათ ქართველები რო განაწყენდნენ, ან უმცირესობაში რო გავხდეთ, როგორც უკვე მიდის ეს პროცესი და გადის ქვეყნიდან ხალხი და აქეთ ვერ შემოდის, გამოვა რო სხვა ეთნოსი მარტივად ჩაატარებს, ჩაანაცვლებს მათ და ეს უნდა აუცილებლად გადასხვაპირდეს მთლიანად. ეს ერთი. მეორე, უყურეთ მაჟორიტარული სისტემა და ის რა ქვია პროპორციული. მაჟორიტარული სისტემა იძლევა საშუალებას ადამიანს, რომელიც არ არის არც ერთ პარტიაში, კონდეს უფლება იღოს მონაწილეობა პოლიტიკურ ცხოვრებაში. კი ბატონო. ეს ყველაზე მიღებული ფორმაა მსოფლიოში და დღეს ოღონდ ჩვენთან არა. ჩვენთან არა. რა გამოდის, რომ ესე იგი დღეს პრეზიდენტს აირჩევს 150 კაცის რაღაც ნაწილი და არა ერი. გამიგეთ, ესე ამოგდებულია დემოკრატიული პროცესებიდან. ესეც არასწორია. მე მინდა მივიღო მონაწილეობა. არა ბატონო.
პრეზიდენტს ირჩევს რაღაც რაოდენობის პარტია ირჩევს რა პრაქტიკულად. თქვენ ფაქტიურად ახლა აყენებთ საკითხს, ასე თქვათ, იმ კონსტიტუციური ცვლილების აუცილებლობაზე, რაც ყველა ნორმალურ დალაგებულ ქვეყანაში უნდა იყოს. ამის გარეშე ვერანაირი ქვეყანა ვერ შედგება. მთელი უბედურება იმაში რომ იყო ეს და რატომ ამოვიღეთ, მაგრამ ჩვენი ბრალია, საზოგადოების ბრალია. გამიგეთ, როდესაც ნაცებმა, ნაციონალისტებმა პასპორტიდან ეროვნება მოიღეს, ხმა ვერ გავეცით. ბამის სახელზე არაფერს ლაპარაკობ, გამიგეთ? რო იყოს შეკრული ქართული საზოგადოება და არაზლებდეს უფლებას პოლიტიკოსებს, იბოგინონ პრაქტიკულად. დაწყდებოდა ყველაფერი, ბევრი საკითხი გადაწყდებოდა კარგად, მაგრამ ამას რეფერენდუმის შემოღება უნდა ბატონოგია. ყველა ხელისუფლება მისპეკულიანტა მაშინ, როდესაც თქვა რეფერენდუმი მანამ არ არის კანონიერი, სანამ ტერიტორიული მთლიანობა არ აღდგება. ეს არის ხელისუფლების გახანგრძლებების ყველაზე ადვილი საშუალება. მეც საძღეთო. ხო, ხო, ჩვენ აფხაზეთის უმაღლესმა საბჭომ და ფრაქცია მასში პარლამენტში ვინც იყო, ჩავატარეთ რეფერენდუმი აფხაზეთის საკითხთან დაკავშირებით, თუ გახსოვთ. თუ არ ვწდები 98-ში თუ 17-ში იყო, ახლა ზუსტად ვერ გავიხსენებ. და 1,200,000-ზე მეტმა ადამიანმა მხარი დაუჭირა იმას, რომ აფხაზეთი ეს ჩვენი ტერიტორიაა და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ბევრი საკითხი იყო. და არჩევნებზე იმ პარტიამ, რომელმაც ჩაატარა აფხაზეთი ჩემი სახლია, ესე ერქვა ბატონი თამაზ ნადარეიშვილის პარტია, ხმები ვერ აიღო. ეს სასაცილოა, გამიგეთ? ხნათელი არა, 1,200,000-ზე მეტი ადამიანი აზრს და არაძლევს 10% 100% შობლიურ პარტიას ხმას. ხო, ესე გამო. ესეც მანიპულაციაა. რა თქონდა ლაპარაკი ახლა. და მე მაშინ უთხარი ბატონ თამაზს, ბატონ თამაზს მე უთხარი, არ მივიღოთ მონაწილეობა არჩევნებში მეთქი და რატომ? მე უთხარი, თუ ვერ ავიღეთ ის ხმები, რაც საჭირო და მე დიდი შიში მაქვს, რომ ესე მოხდება, აი სირცხვილი იქნება, რომ არ ასიტყვენ აფხაზებს და თქვენს კიდეც, რომ აი ნახეთო, ამ პარტიამ ხმები ვერ აიღო და ნათელია რომ დაბლოკეს, ხო? რა თქმა უნდა. აი მოქალაქეთ კავშირმა მეითვისა ყველა. ნუ რა თქმა ლაპარაკი. ხო და აი ესეთ სიტუაციაა დღეს, გამიგეთ? ძალიან რთული პერიოდია. მე მინდა ახლა ამ თემას ახლა კონსტიტუციაში იმაში კი გადავედეთ, მაგრამ რა მინდა ახლა მე თქვენ ესეც ძალიან მაინტერესებს, რა თქმა უნდა. მე ახლახან გახდით კოლხეთში იქ ანაკლია ზუგდიდი დარჩელი და ასე შემდეგ, ეს მშობლიური ესენია ჩემი დედის მხრიდან და ბევრი ნათესავები მყავს. ბავშვობიდან ეკიდან სულ სოხუმში გადმოდიოდი და შემდგომ გაგრაში პეცუნდაში, ეს იყო ჩემი ყველაზე ბედნიერი წლები და ახლაც ვიყავი და თითქმის გამორეცხულია, რომ წელიწადში ერთხელ ორჯერ არ ჩავიდე ეკრანს. არ მივიდე ადმინისტრაციულ, ასე თქვა, საზღვართან. სულ არის 4 მე მინდა ჩვენ მაყურებლებს და სმენელს ყველას დავაფიქსირო, ეს სულ უნდა ვი. პირველი ეს არის განუხური, მეორე ეს არის ორსანტია, ეს არის ხურჩა და მეოთხე ეს არის რუხის ხიდთან რო არის. სამდია ხმაგეს გამშვი. ანუ ეს არის ეს ადგილი, სადაც გალის მოსახლეობა ხელონურა ჩაკეტილია და ბლოკპოსტებია, რომლებსაც რა თქმა უნდა რუსული ინტერესებია, ვისაც უნდა გამოუშვებენ და მთელი რაღაც აპარტეიდული, ასე თქვა, და ანტიმოქალაქეობრივი კანონები მოქმედებს და იქ ყოველთვის მივდივარ ხოლმე და ძალიან ნაღვლიანად ვიყურები იქით ამ ხარეს რა. იქით ამ ხარეს რაღაც 20-30 მეტრია მე ეს კადრების გავიდა ეს ამ ტელევიზიაში და უნდა ის ძალიან ნაღვლიანი ვარ იმ თვალსაზრისით, რომ უმწეო ხარ რა, უმწეო ხარ რა თვალსაზრისი. ახლა თბილისიდან ჩამოვედი, თბილისში რა ხდება? ვაი ესეთ არჩენეს და ვაი ესეთ, ასე ვთქვათ, საპარლამენტო პოლემიკას და საერთოდ სამოქალაქო მდგომარეობასა და ასე დავასრულებ ერთი წუთი და აი ამ განწყობით ავარ და კიდე ახლა ვერ მოვახერხე, მაგრამ წინაზე ვიყავი რამდენჯერმე იქ 82-ა რო მოკლეს გიგა 82-ა ხურჩაში იყო ესა იქა და ყველაზე ესეთი რა არის, რომ ეს მკვლელი ესე გაატარეს ყოველგვარი ცერემონიების გარეშე, არც სპეცსამსახურებმა. ახლა ისრაელის და მოსაზ როგორ შევადარებ, ახლა შეურაცხყოფას არ მივაყენებ, ისინი თამოყარე საზოგადოება და ჩვენ უთამოყარე საზოგადოება ვართ. აქ იქ სადაც ახლა სპეცსამსახურები ამ ოპერაციის მაგივრად არჩევნების ბედს და იმას განაგებენ, იმ ქვეყნისგან რა უნდა გამოვიდეს, ეს ხო ზღაპარია საერთოდ რა. ანუ ყოველას ფუნქციან არეული აქვს, ან დაკარგული აქვს როგორც ასეთი და
ახლა დანარჩენი ხო ახლა ჩვენზეა დამოკიდებული ბევრი რამე და ჩვენ ცნობიერებაზე და რამდენად მოვიპოვე ჩვენ მოქალაქეური ასე ვთქვათ უფლებებს. ორ ფაქტს შევეხები ამასთან დაკავშირებით. პირველი ის რომ აი ხო მე პრაქტიკულად მიხვედით აი სამშობლოს იმ კუთხემდე რომელიც ეგეთ ვერ მიდიხარ და ფილმში რომელიც ოვაშვილმა გადაიღო სიმინდის კუნძული რომელი? სიმინდის კუნძული. დიახ. შვილიშვილი ეს პატარა გოგონა ეკითხება ბაბუს, რომ ბაბუ, აი ეს რა არის იქით ამ ხარეს, ვისი მიწაა? ჩვენ ხარეს იქრეს ხელს. ნუ ჯერ ინგური რო საზღვარი ეცალა თემა. ისევნება რომ ეს იმათია, ჩვენი იმათი. და აქეთ აფხაზეთისკენ ეს ღმერთის არის. და ამას ატარებს ქართული საზოგადოება. ახლა მე ცენზურის მომხრე არა ვარ, მაგრამ ეცით რა ყველაფერს აქვს საზღვარი. ეს ერთი. ეს ისეთი ფრაზაა, რომელიც მენტალიტეტზე დამანგრევლად მოქმედებს. ვითომ არაფერი, მაგრამ სინამდვილეში ესეა. დიდი ის არის ჩვენ. მეორე ფაქტი, ამას ინა ტელევიზორში ვნახე, ბავშვი საუბარს გამიკვირდა. აი აქ ცხინვალის რეგიონში საზღვარი და კიდია ბანერი. ფრთხილად სახელმწიფო საზღვარია. აბა. ვისთვის არის სახელმწიფო? ქართულად წერია. აბა, ზოგიერთ ადმინისტრაციული მაინც დაწერია. ხო, ადმინ ქართულად წერია, ინგლისურად და ქართულად სახელმწიფო საზღვარია. ანუ შენ ეთანხმები ოკუპანტის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს სამართლებრივ და ლეგიტიმაციას ფლობ ამ დაპყრობილი ტერიტორია. ხო, ესეა, პირდაპირ მაგას ნიშნავს. ესე გამოდის, გამიგეთ. აი, საოცრება არა, ამ ხალხს ვინც ამას და რეაქცია არა აქვს და ამ ხალხს ქვეყნის აღშენებლობაზე კიდე პრეტენზია აქვს და კიდე დაკანონება უნდათ მომავალ ალბათ ასოკად არჩევნებში რა. აი საუბედუროდ ეს ტენდენცია რაღაც გარკვეველია. ჩემთვის გავარკვეველი კი არის, კი არ არის ეს ყველაფერი. მე ხვდები საიდან მოდის ეს და როგორ მოდის, მაგრამ აი ნუ ამდენი წელი 30 წელიწადია ისე თუ ასე მაინც დამოუკიდებლობას გვაქვს დამოუკიდებლობა, ხო? იმის მაგერ ფურცელზე კი ვარ. ხო, გამტკიცდეს რაღაცნაირად. იურიდიულად ვარ. ხო, გამტკიცდეს ეს საკითხები, ხო? უფრო მეტი თავისუფლების ხარისხი და შეიძლება ეს არ არის ესეთი რთული როგორც ჩანს. არანაირი. მითუმეტეს ამის ტრადიციები არსებობს ჩვენთან. ამას ჭედება კეთილინება, ბატონო გია, მეტი არაფერი. მეტი არაფერი, გამიგეთ? ხო და როცა ეს არ კეთდება, რა თქმა უნდა, მე გული მტკივა, როდესაც საქართველოს იცლება თავისი მოსახლეობისგან. ავტოქტონური ერისგან. 10 წლის განმავლობაში მილიონზე მეტი კაცი გავიდა საქართველოდან, ძირითადად ქართველები, ხო? ერთი რამდენი დაბრუნდა და დაბრუნებასაც უშლიან ხელს ასობით საქმე დებს სასამართლოებში და სხვადასხვა ორგანოებში რომ ადამიანები ეთხოვენ საქართველოს მოქალაქეობას აფხაზეთში დაბადებულები, ცხინვალის რეგიონში დაბადებული ნაომრები, გამოცდა ჩაბარებულები და მათ არეძლევათ უფლება მიიღონ მოქალაქეობა. ეს იმ პერიოდში, როდესაც ვინც რუსეთში ცხოვრობს, თქვათ მაგალითად, არ უნდა რომ ბავშვებმა, შვილებმა, იქ დაბადებულებმა მიიღონ მონაწილეობა ომის ამუბედურებაში და მეგობარ უკრაინელ ხალხს ეს რომ გამორბიან აქ და მოქალაქეობას არაძლევენ. ჩემთვის ეს გაუგებარი. მაინც რეთეხსნეს თქვენ ამ, თქვენი აზრი მაინტერესებს. ყველაზე აი რა ვიცი როგორ გითხრათ. უგუნურობა და გაუნათლებლობა მარტო არ არის. არა, რა თქმა უნდა, აქ ყველაზე ამის გამამართლებელს კიდევ ვერ დაუძახებ ამას, რომ ვითომ არჩევნების ეშინიათ, რომ იქიდან წამოსული ხალხი ხმას არ მისცემს, მაგრამ ეს არ არის გასამართლებელი საბუთი. ეს არგუმენტი არ არის. არ არის, ხო. მე არ მესმის, გამიგეთ? მე პირიქით ვიცი, რომ ძალიან ბევრ ადამიანს სწამს საქართველოს ხელისუფლების და სიამოვნებით ხმასაც მისცემს და გვერდშიც დაუდგება. ეს არ არის მარტივად, რომ მაგრამ აი არ ვიცი რა, აი ვერ ხსნი ამას. არ მინდა ცული სახელი დავარქვა ჯერჯერობით, გამიგეთ? ჯერ კიდე თავს ვიკავებ. თავს ვიკავებ, ხო. მე ამას ვაკეთებ კეთილი გულით. მე ას კი არ ვაკეთებ ჩასაფრები და რაღაცას. ვევნები იმ ადამიანებს, რომ რას რისი გამოსწორება შეიძლება, ვისაც შეუძლია, ვისაც ხელი ეწიფება. ჩემთვის მთავარია, რომ ეს გამოსწორდეს. მთავარი დღეს ჩემთვის ის კი არ არის რა ფორმი და რა, აი ცოტა ეს უფრო სხვა მეორე საკითხია. პირველ შენ არ ჩუნდეს ერი თავის ტერიტორიაზე, მიტომ რომ ჩვენ გველის დაბადება ნაკლებია სიკვდილიანობაზე, გასვლა მეტია მოსვლაზე და დათვალეთ რა ვართ. ბიჭო, მეცად გეტყვით, ბატონო გია, ახლა ამ სტუდიაშიც რამდენჯერმე იყო, იყვნენ ამ სტუდიის წარმომადგენლები ინგუშეთში, დაღესტანში და იმაში ვლადიკავკაზში.
აი ყველგან კატასტროფული სურათია ჩვენთან მიმართება. ანუ სტატისტიკას თუ მოუხმო, ეკონომიურს, დემოგრაფიულს, ფინანსურს და ყველანაირი თვალსაზრისით რა, იმდენად აუტანე ჯარიმები ხუთჯერ ნაკლები, საყოფაცხოვრებო გადასახ ხუთჯერ ნაკლები, ის არანაირი ემიგრაცია 2-3%, დანარჩენი ახლა ყოფაცხოვრების თვალსაზრისით თანაბრადავართ მეტნა, მიუხედავად იმისა, აქ რომ მილიარდებია შემოსული, ას ქვეყანას ააშენებდა, ხო? ანუ გამოგზავნელი იმით კი არ არიან ესენი, ასე ვთქვათ, გარედან წასული ადამიანები, ემიგრაციით გადმორიცხული ტრანსფერებით კი არ სარგებლობენ. ადგილობრივი იქ რაღაც სხვა არის და სხვადასხვა ესენია და ანუ რისი თქმა მინდა, აი ძალიან ესეთ დასკვნას ვაკეთებ რა. ანუ რა გამოდის? დასკვნა ყოველთვის უნდა გავაკეთოთ. ეს სამივე რესპუბლიკა არის რუსეთის ფედერაციის სუბიექტი, არის ხო? სხვა სტატუსი ხო არა? დამოუკიდებელი ხო არა? არა ხო? ჩვენ გაეროს წევრი ვართ, რეფერენდუმით განმტკიცებული ვართ, ხო? რამოდენიმე რეფერენდუმი ჩამოთვალე, ხო? ასე შემდეგ და მთელი რიგი დახმარებები და წევრები და კანდიდატები და რა ვიცი რა არა ვარ და რეები არ გადაგვიტანია. გამოდის რომ ჩვენ ამ თავისუფლებით ვერ სარგებლობთ და ის შეზღუდული თავისუფლებით ჩვენზე ხუთჯერ უკეთესად ცხოვრობს. აი ეს არის ფაქტი და ეს ძალიან შორსმიმავალი რაღაცა არის და ყველა ჩაფიქრდეს ამაზე და პასუხი გასცეს ამას. ამ პასუხს ვერავინ ვერ აცდება. ვერც ხელისუფალი, ვერც ოპოზიცია და ვერც ეგრეთ წოდებული შუა სისტემა. ესე იგი, და თუ ჩამოყალიბდა გუნდი როგორც ასეთი, აი ეს ვაკუუმი რომელიც არსებობს, ხო, აუცილებლად უნდა შეავსოს. მით უმეტეს ესეთი დახმარებები და რაც მართლა უზარმაზარი ტრანშებია წამოსული და ამერიკის მიერ დახმარებული მით სტატისტიკა ცნობილია, ხო, ერთ საშუალო მოსახლეობას, ისრაელის შემდეგ საქართველოს ყველაზე მეტი ისა აქვს და ხო, ეს ფაქტია. მაგრამ რაში გამოიყენეს? ჯერ ეს ერთი, ნუ იქ ბევრი ძალიან ბევრი საკითხია. აი თუნდაც ბორჟომის საკითხზე, ხო? წიაღისეული. 85% ბორჟომის წყალი იღვრება მტკვარში. 19 მე შეხება მქონდა ამ საკითხთან, როგორც ბუნების დაცვის კომიტეტის წევრს. 19 სხვადასხვა პატარა ესეთი საბადოსავით არის რაიონში. და 15-20% გამოიყენება სულ და იქ იყვნენ კიდე ქარხნები, მათ შორის ეს ქარხანა ერთ-ერთი ქარხანა იყო ინვალიდების. მათ ბალანზე იყო 4-სართულიანი თავის დანადგარებით 7 კილომეტრიანი რკინიგზით და წყალი არ მისცეს. სხვა სახელი დაარქვი, კაი, ბორჟომი არ დაარქვი. შეუნაცვლე სახელი. შეუნაცვლე სახელი, ან ოლდ ბორჟომი დაარქვი, ან რა ვიცი, ფაფა დაარქვი იგივე სოფელი, ხო? კონკურენცია რო არ გაგიწევს. კონკურენცია რო არ გაგიწევს. არა, ჩადის მტკვარში და მე რუსეთს რომ მივყიდეთ, კიდე ცალკეთემა. კი, ხო? ამიტომ აქ ბევრი საკითხია გადასახადი. კომპლექსური საკითხებია რა, იმიტომ ამბობ, ახლა ეს ჯვარცმის მომენტი რა, ახლა არ შეიძლება მარტო აი ესეთი დაუდევრობით, ასეთი რაღაც ნიჰილიზმით, ესეთი აგდებული დამოკიდებულები და რაღაც ანტიქრისტიანული პირდაპირ ვიტყვი, ერთმანეთს წამლავდეთ რა. მოსახლეობა ძალიან რთულ მდგომარეობაშია. მიუხედავად იმისა, რომ აი ახლა მოხდი იქით დათახტარისკენ და აი გატენილი იყო მანქანებით იქ რესტორნების მთელი რიგი რო არის და რო შეხედო, კარგად ცხოვრობ საქართველოს. რა უჭერს ამას ამ ქვეყანას? აი მაგალითი. მაგალითი, მაგრამ ეს ხო 5-7 იმის მიღმა? იმის მიღმა რა არის, ხო? კატასტროფა. ძალიან უჭერთ ადამიანს, ძალიან უჭერთ, მეტომ რო წამლები ხო ფანტასტიკი. კარგი იყო ერთი ნაბიჯი მაშინ დღევანდელმა ხელისუფლებამ რო შეზღუდა ცოტა ეგ და თურქეთიდან შედარებით. შედარებით ხო, ასეთი ნაბიჯები უნდა გადაიდგას. აი ესე ჩემი ახლობლები გადადიან თურქეთში 3-4 თვის მარაგი შემოა. მაკარონიდან დაწყებული და რა ვიცი, ყველი დამთავრებული, იმიტომ რომ ყველაფერი ორჯერ სარფედან რა. ხო, ორჯერ ნაკლები ღირს ვიდრე არ. ერთი ელექტროენერგია ვერ გადგვაქვს, თორე დანარჩი საყოფაცხოვრები იმედი საზრდო. ელექტროენერგიაზე გეტყვი საოცარ რაღაცას, მე ეს სამედიცინო იმაზე ხო საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია. აი ვიჭებმა ვინც მუშაობს ამ დარგში, იმით სიტყვებს გევნებით, რომ შარშან და წელს 3 თვე ყიდის საქართველოს ელექტროენერგიას. შარშან 2 თვე გაიყიდა რუსეთის ენერგია და აზერბაიჯანის ჩვენი ქსელების გავლით, წელსაც ესე მოხდა და ჩვენებმა ბოლოში რაღაცა ისაც უნდა გაიყიდა 8 ცენტად, გაიყიდა 4 ცენტად.
აი სარი სახელმწიფო ინტერესები რომ სხვა გაამდიდრო და შენი ქვეყანის ესე მოსახლეობის ხარ გაღარებების ხარ ხო მე ბოლომდე ვერ ვერკვევი ამ საკითხს შეიძლება ეგ რაღაც კიდე მომენტები იყო არ ვამტკიცებ მაგრამ ფაქტი რაც მომიყვნენ ეგ არის გამიგეთ რომ ჯერ სხვასაძლევენ პრიორიტეტს და მერე მიდის ლაპარაკი ქართულ ბიზნესზე და ასე შემდგომ მიშას დროს აშენდა ჩვენ საკითხს ვაყენებდით რომ რას ვჭამთ, რას ვსვამთ, არ ვიცით თქვა და აშენდა 11 თვალსები ლაბორატორი ხალხი მომზადდა ყველაფერი და 5 წლით გადაავადეს შემოწმება. იმიტომ რომ ვიღაცა შემოochonda რაღაცა საქართველოს. ბატონო გი ახლა იმისკენ უფრო ფუნდამენტალურ ესენეს მინდა რომ დავასო დღევანდელ დღესაც ვილაპარაკეთ გუშინდელსა დიწილად ასე თქვა შევეხეთ. მე მაინტერესებს თქვენი ხედვა, ამ ხელა გამოცდილება და ამ ხელა ბედისწერა გაიარეთ და ტრაგედიაში და რა ვიცი ახლა არ გადაგტვა თქვენც და მეც რა. აი როგორ გესახებათ კიდე აი ამ ყველაფერს გათვალისწინებით. აი ჯვარცმა და ჯვართამაღლება აი ეს მინდა ესაკითხები კიდე უფრო რაღაც კონკრეტიზაცია რომ აი როგორ წარმოგიდგენიათ ეს ყველაფერი? ახლა ეს დიდი დღესა ისე ჩაგვიულის ჩვენ და ხან აღნიშნავთ ხან გავატარებთ თუ როგორ არის და ეს აფხაზეთის საკეთში და სამ როგორ აისახებათ თქვენი გარმოცხადება? მარტივად გეტყვი. ზართული პროცესია და გეტყვი მარტივად. 100 რამეს ნიშნავს? ვითომ არაფერს, ხო? დაბრუნდით იქ ქართველები. სოხუმ იქნება თუ სოხუმი? რა თქმა უნდა. სოხუმი, ხო? იქ დასაფლავებულ კონფედერატებს და ვიღაცებს რას უშვები? ძალიან რთული პროცესია. ძალიან. ძალიან რთული, მეტყვი, მთელი ტოპონიმიკა შეცვლილია, ისტორია. კი ბატონო. გადაჯღაბნილი და ასე შემდგომ. და საყოფაცხოვრობა ესენი სახლები გაყიდული, გადაფორმებული, რესტიტუცია უკვე. რესტიტუციის საკითხებში რაღაცა კიდე მოგვარდება. ანიმად დაუტოვებენ იმ სახლებს და ჩვენ აგვიშენებენ ან პირიქით. ეს კიდე მოგვარებადია. მაგრამ აი საკითხებია. მაგრამ ერთადერთი მომენტი არის გამიგეთ მე მაინც მათ მოყარეებად ვთვლი. ამიტომ ეს ან გენეტიკოსი ხარ და ბუნებრივია გენეტიკური კავშირები, კულტუროლოგიური და რაღაც ადრე თუ გვიან ამოფეთქავს და გაარღვევს ამ მოჯადეობულ წრეს. ხო, ჩემი მოგვარი ომის გმირი ხავთ. და აქედან ერთი გვაზავა დაიღობა, აქედან მეორე. და ასე შემდგომ. მე რა მინდა ვთქვა, რომ ერთ ბავშვებმა ერთ შეხვედრაზე საოცარი სლოგანი წარმოადგენეს: გიყვარდეს და გადარჩები. მაინც ამგზით უნდა ვიაროთ. სახალხო დიპლომატი ჯერჯერობით ესეა. სხვა თუ შეიცვლება ხოლმე ღმერთ მაკნას. თუმცა ბატონო გია, გეთახმები მაგლოზოქს, მაგრამ ერთად ყოფნა მხოლოდ იმ ადამიანებთან, ვისაც უმძიმესი დანაშაულებები არ აქვს ჩადენილი. სამხედრო ორივე მხრიდან თანაბრად ეხება კრიტერიი, ისევე როგორც შერიგება და ბოდიშები და ასე შემდეგ. ბოდიში არის ორ მხრივი, როგორც მონანეებაც ორ მხრივია. ანალოგიურად თანაცხოვრებასაც აქვს ორი ვარიანტი რა, როგორ იგივე ახლა ჯოხარ დუდავი და ასლან მასხადოვი ავღანეთში მუსლიმების წინააღმდეგ იბრძოდნენ, მაგრამ არა, მუსლიმებ რატო აპატიეს და ლიდერად რატო გაიხადეს? იმიტომ რომ მაგათ ბრძოლის და ომის კანონი არ დაურღვევია. და მიიღეს ეს იმ სახით. მონანიება, ანუ ფერისვალება მიიღეს მაგათ. რა თქმა უნდა, მონანიება სილაჩრი კი არ არის. მონანიება სიძლიერეა, სიძლიერე და სიყვარულია. რა თქმა უნდა, და არა რაღაც აი ეს ლაჩრულად რო თავდახრილი და ბოდიში და მაპატიე და მეც არ ვიზა. ვითომ დივიდენდების აღება? ვერანაირად ვერავენ დივიდენდებს მოჩვენებით, ბოდიშები და იმის მოჩვენების სინანულით ვერ აიღებს. ეს უნდა იყოს გამჭირვალე საყოველთაო ეროვნულ თანხმობაზე და თუ მაგალითად თუ და ახლა ვაჟაფშაველაზე დიდი ვინ არის და რუსთაველის გმირებზე და ემაზე, კაცო, მტრის სიყვარული და მერაბ კოსტავა იყო მტრის სიყვარულის ქადაგებელი, ამაზე დიდი კაცი, რა ვიცი, ახლა საქართველოს ისტორიაში ცოტა იყო. თუ კი იქნება პოლიტიკური მოწყობა რუსეთის, არ გვინდა შორწასვლა, არ გვინდა შვეიცარია, არ გვინდა ადანის კუნძულები, კი იქიდან შეგვიძლია ავიღოთ რაღაცები და ნამდვილად კარგია. აი თუნდაც რაც რუსეთშია, ეს იყოს ბაზისი, ეს რაც აქვს მას ურთიერთობა თავის ესე იგი რესპუბლიკებთან. ძალიან ბევრი შეიძლება იქიდან ავიღოთ და შევაჯამოთ იქიდან, აქედან და რაღაც ფორმა მივცეთ ამას. შეიძლება ეს. ამისთვის საჭიროა ნება. ურყევი ნება. და ამას რუსეთი ძალიან კარგად მიხვდება. ყოველთვის პუტინი კი არ იქნება. იქნება ვიღაცა რომ
ცოტა უფრო შედარებით გამოფხიზლდება. გამოფხიზლებული. შატალინი რო იყო თუ გახსოვთ შინაგან საქმეთა მინისტრი ჩვენ დიდი რევერანსები გაგვიკეთა სვათაშორის, რომელმა ჩვენი ეს შინაგანი ჯარი შეიარაღა სვათაშორის ლოცების წინააღმდეგ. ეს იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ამბობდა რომ ეს თუ არ გავაკეთე ხვალე დაღესტანში, ჩეჩნეთში, ტატარისტანში იგივე პრობლემა ბუმერანგივი დამებრუნდება. იქნება, იმიტომ რომ დიდი ტურანი დაგეწოდებული. ფეხზე მაკპროცესებს გააღვივებს და რუსეთში შეიძლება შიგნიდან ააფეთქოს. კი, გააღვივებს მაკპრო, აუცილებლად გააღვივებს. ამიტომ ეს არის რაც ვიცი, მეც ესე მგონი. ცხადზე ცხადი რა. დიდი ტურანი ჯერ ბევრი არ ხედავს ამ პრობლემას, მაგრამ ეს პრობლემა და პუტინი უკვე იწყებს მათთან თამაშს. იქ ყაზახეთი 180 მილიონი ადამიანია. თურქეთი, აზერბაიჯანი და შუა აზიის რესპუბლიკები. უჟღულები და ეს რო არის, ჩინეთამდე იქამდე ჩადის. იქამდე ჩადის. მანდ კი არა, ეს უნგრელი რო არის, რა გვარი ურბანმა ეს მაგანაც განაცხადა ერთ-ერთი. იქიდანაც ამოშოვითო, იქიდანა ვარო. ნუ ახლა ბუნებრივია რო, ახლა ეს რასთან ათარი და ამათი შეკავშირება და ერთ ხაზა ჩამო ძალიან რთულია, თუმცა მიდის. მაგასკენ მიდის ბევრი რაღაცა. რუსეთში შეიძლება შიგნიდან დაიშალოს. ხო, ახლა მაგას დიდი მოთამაშეები. მე სულ არა ამის მომხრე, იმიტომ რომ რუსეთის დაშლა ევროპისთვის ძალიან საშიშია, რომ საერთოდ სოფლიოსთვის, იმიტომ რომ ჩინეთის მაგას ეშენია, თორე ახლა უკრაინას ხუჯერ გაამარჯვებინებდნენ. აუცილებლად. არა მარტო ჩინური პრობლემა. ახლა ეს მარტივად იქ იმდენი რაღაც იდეები აქვს სხვადასხვა ორგანიზაციებს, ერებს, რა ვიცი, ლობისტებს, აი ამ პროცესებში კიდე ძალკე თემა. ვის რა ინტერესებს ძნელი გასაგებია, მაგრამ ის რომ დღეს გლობალური მართლობა არსებობს, უკვე დამტკიცდა, ხო? არის ეს. წინა თუ კი იყო, არ იყო, ესე იყოს, უმეტეს ეშმაკს, ეშმაკისთვის თავარი რა არის, რომ ვერ ხდებოდე, არის თუ არ არის. ისულ ემალება. უკვე არის ეს, ყველა მიხვდა სოფლიორეს არსებობს. იქ კიდე რა განშტოებებია, რა ამ სხვადასხვა მიმდინარეობებია. ვისა ხო რომელეთნოსებს რალობები აქვს, კიდე ცალკე, ეს კიდე ცალკე თემაა და ამას არ ვითვალისწინებ ჩვენ. ჩვენ მარტო აი შორს იქ ამერიკა, რუსეთი, აკაც ჩვენ მეზობლებს ძალიან ბევრი საინტერესო იდეა აქვს ჩვენ მიმართ და მართალი გითხრათ, არავინ ჩვენი სიყვარულით არ კვდება. აი მე მახსოვს სცენარიმ გადაცემაში თქვენ კარგი იდეა იმას განეთ. ცირე ერების ასე ლიგა რაღაცა და ლიგა გაერთიანება და იგივე რასაც ტურანი რა, ტურანის ეგ არ არის ფაქტიურად, ახლა იმ თვასა ერთი სახელმწიფო კი არ იქნება, ეს არის რაღაც რელიგიის კუთხიდან და გადარჩენის კუთხიდან. კი ბატონო, აქ მცირე ქვეყნების ის სადაც ტოლერანტული შეიძლება, იგივე აი დაღესტანში ძალიან კარგი მაგალითი იყო, შამილს ნათქვამი აქვს რა, რომ 9 მეცხრე საუკუნეში აგებული ქართული მონასტერი აჩვენეს კიდევაც რა, რომ არ დაანგრიოთო, იმიტომ რომ ქართველები ჩვენი ძმები არიან. ამას ამბობს მუსლიმი იმამი, რომელიც რუსებს ებრძოდა საღვთო ბრძოლაში. არის ესეთი ლეგენდა, რომ თებში ჩვენმა მოხევეებმა, ხევსურებმა და ინგუშებთან, რომ ერთმანეთის სისხლი არ დაეღვა, შვილები გაცვალეს. 10 მიცვალე ბოდიში პატარა ბავშვი, ჩვილი ბავშვი გადასეს იქი და 10 აქეც ამოიყვანეს. რომ მეტყვი ზუნტეების მომენტიც როა ზუნტეების მომენტია და ჩვენ ერთი სისხლი ვართ გენეტიკურად. ეს იმეტო გალაპარაკებთ პერსპექტივა თვალსაზრი იგივე კონსტანტინე გამსახურდიას ეს რო აიღო თუ არის მოტაცება რაც ზუნტეები აფხაზი და მეგრელი რო არიან ერთმა როგორ ზდიან ასე თქვა ერთმანეს და როგორი დამოკიდებულებაშია და იმიტომაც ახლა მაგათ ესმით ახლა თქო ესეთი ესეც ხო არ არის და ამ მომენტების წამოწევა პლუს ახლა ეს ხედვები ეს კომპლექსური საკითხებია მარტო ერთი იმით ძალიან ბევრი საკითხი ერთი იმით ვერ მოვაგვარებ მაგ საკითხს ესეთი იცით აი პატარა ვითომ ესეთი საკითხებია მეორადი არა ყველაფერი საჭიროა ერთად ის საკითხები რომლებიც გლობალურია და საჭიროა თქონდა პირველ რიგში და დანარჩენი აი ბევრი ბევრი სხვა აი თუნდაც ერთი პარტივი საკითხი სულ მაგ მეტროში აი მეორე ხაზზე სკამი არ არის რომ ცუდად გახდე პოლზე უნდა გაიშხლარტო. გამიგე. ჩამოდი რა ამ ჯიპიდან და ჩაიხედე რა ხდება. ჩაიხედე რომ ხალხს როგორ უჭირს. გაიარე ერთხელ მეტრო. არა, ნა. გამიგე, მაგრამ უკვე ესე ჭირი ღობე შხირეო, კარგი რა. ესე უკვე საში მცხოვრებნი არიან, არა ინტერესებს თქვენით რა ხდება. ამას რა უნდა კაცო გააკეთე. ეს ხო ხალხს გაუხარდება რა. და გეუნები და ხშირად მიწევს იარული და დასაჯდომი რო დაიღალო, დასაჯდომი ადგილი არ არის. რა არის ამ ხო მაცხონებულებო გააკეთეთ. ესეც ის ხო არ არის ახლა. ხო რაღაც. გიგა 4200 კვლელების დაბრუნება. თან იმ მომკვლელმა დააძახა რომ მე 17 ხარო.
მე კიდე ერთ ეს აკეთხემენ და თქვენ მოასწროთ აი ახლა ლისაბონის სამიზერო იყო ეთნოწმენდა საგებია თქვენი გულისხმობა და ჩემი ასე ვთქვათ ეს რომ ლისაბონის გადაწყვეტილებას არც იმეორებენ თითქმის არც ერთი მთავრობა თითქოს ეს ვიღაცა იმან მიიღო რა ეს ახლა დიდი შრომის ემადა ეს ყოველ წუთას უნდა იმეორებდე ამ სიტყვას რა ეს შემდგომ უკვე ეთნოწმენდა არ არის უმაღლესი ასე ვთქვათ სასჯელი რომელსაც აი რეალური გენოციდის დონეზე უნდა იქნას ეს კვალიფიცირებული გენოციდის დონეზე კვალიფიცირებული ბოდიშის მოხდები და ესე ვერ იქნება როგორც ასეთი იმიტომ რომ ამას შეერდება აბსოლუტური სამართლიანობის ასე ვთქვათ სივრცეების გახსნა და ჩაურევლობა როგორც ასეთი და სამართლიანობის აღდგენა ბატონო თენგის დრო რო არ დავკარგოთ უცებ გეტყვით მე 54-56 პუნქტი გენოციდის კანონში მეტყველებს რომ პოლიტიკური და რელიგიური ლიდერების არამარტო მკვლელობა დევნაც კი გენოციდია და ბატონი ჟული და მისი მთელი ამალა რომ დახოცეს ეს უკვე გენოციდია გინდა არ გინდა უკვე ეს საკითხი და ჩუფური დანაშაული იყო ჭეთხვეები დახოცეს ერთი და მეორე კიდე ასე შემდგომ ხო ეს აუცილებლად დადგება ეს საკითხი აუცილებლად დადგება ამას ვერ გაექცე. კიდე ჩვენ თქვით რომ ორივე მხრიდანც დააშავა ქართველმა, ისიც უნდა დაისაჯოს. დააშავა აქეთ. რა თქმა უნდა უნდა დაისაჯოს, მაგრამ უყურეთ ჩვენ ჩავატარეთ კვლევა გარკვეულწილად იმათი მონაცემებით. ესეც უმაღლეს საბჭოს საიტზე არის, რომ 5000 კაცი ხო დახრეტილი, ხო? და აქეთაც ხო იყო ტერიტორიაზე ჩვენ გვეკავა. რამდენია? 100 კაცამდეა სულ. რა თქმა უნდა ყველა ადამიანის სიცოცხლე ტრაგედია, მისი გარდაცვა ვინც არ უნდა იყოს და რა რჯულის არ უნდა იყოს, მაგრამ ადეკვატური ნამდვილად არ არის. ციფრები. ხო, მათ მონაცემებზე დაყრდნობით არის გაკეთებული. მათმა თავარმა ესე იგი პროკურორმა ჯერგენიამ გამოაქვეყნა ეს სიები. ანრი, ხო? ანრი, ხო, გამოაქვეყნა სიები და რომ დავთვალეთ, ესე გამოვიდა. გამიგეთ? აი, მართლა იყო ჩვენ მაგალითად ვიცავდით იმ აფხაზებს 2200-ზე მეტი აფხაზი, ოდესაც ეგეთი დადგა ეს ზავის პერიოდი რო დადგა, ხო? აი ბოლო შემოტევის წინ. გაუშვით, ჩავსვით გემებში და გაუშვით გუდაუთაში. უნდა მიხვედრილიყავი ადამიანი, რომ რას ამზადებენ აქეთ, რადგან ესენი გაყავთ. მათ შორის მათი პოლიტიკური ლიდერები, ალექსეი გოგუა, აი ადგილას პირველი თავმჯდომარე და ბევრი. გამიგე? ხო, მე კი ხვდებოდი, მაგრამ მაინც ვერ ვიჯერებდი მართალი გითხრათ, რომ ამას გააკეთებდნენ. 2200-ზე მეტი აფხაზი ცხოვრობდა მთელი ომი აფხაზეთის აი მიმდინარე ტერიტორიაზე. და ხელშეუხებლები? ხელშეუხებლები იყო სულ ყველა. გამიგეთ? მე მეამაყება ეს, იმიტომ რომ ეს ჩემი ერის ტოლერანტობაზე მეტყველებს. გამიგეთ? აი რაცაც ტოლერანტობას გვასწავლიან ძალიან მიყვირს ხოლმე, იმიტომ რომ საქართველო ტოლერანტობის უპირველესი მაგალითია დედამიწაზე. აი რა აჟაფშაველა ყავთ ბოლო. დედამიწაზე მე არ მეშინე ამ სიტყვებს და მეამაყება ეს სიტყვები რომ მართლა ეს ღვთის მონიჭებული ნიჭი და ნება, თორე სხვანა დარგამოვა. და კიდე მისი იმედი მაქვს, რომ არ გაგწიავს ბოლომდე, მაგრამ ჩვენც ხელი უნდა გავანძრიათ. ბატონო გია, ესე მემას რომ დაუბრუნდეთ, ესე რაღაც კიდე რომ გავყვეთ რა ეს აი ჯარების შესვლა, სამოქალაქო ომი, ესე ტრაგედიას რომ დაუბრუნდეთ დაცემისას, რა კიდე ერთხელ რომ გავიარო, ძამძემია ჩემთვის თქვენთვის და მოსან, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ რა. აი ეს ძმათამკვლელი ომი თბილისში დაწყებული ეს უბედურობა კანონიერ ხელისუფლებას ჩამოგდება მათი დევნა სამეგრელოში აფხაზეთში განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული ზვიადი უმრავლესობა იყვნენ და ბუნებრივია იცავდნენ თავიანთ ლეგიტიმურობას აქ ეს გაუტანლობა შემდგომ ეს ორხელისუფლებიანობა ამით სარგებლობა შემდგომ იმის ჩამოგდება შუღლის კიდე უფრო გაღვივება რუსის შემოსვლა და ეს ყველაფერი ეს ყველა რითიც დამთავრდა აი ამან დაგვაკარგინა ძირითადად რა თქმა უნდა სხვა იმიტომ რომ აქ შევარნაძეს ფაქტორიც დიდი იყო რა ჩვენ შეგეძლო გაცილებით ნაკლები დანაკარგებით გამოსულიყავით აქ ამ პროცესებიდან მაგრამ აი საუბედუროდ რა აი
ძმათან კვლელი ომის აი დაუნდობელმა სინდრომმა, როგორც ასეთი, რომელიც აი მაშინ იმ წლებში ჩამოყალიბდა, მიგვიყვანა აი აქამდე რა საერთოდ და ჯარიც ორად გაყოფილი, ის ორად გაყოფილი რეგიონები ამის დაშლის პირას და პარლამენტში კარგად მოგახსნება იმ ერთად ვიყავით და რა ხდებოდა იქო საერთოდ ცეცხლი იყო რა. ბატონო თენგიზ, მარტივად არის, მართვადი ქაოსი, რომელიც საქართველოში განხორციელდა უმაღლეს დონეზე. უმაღლეს დონეზე. კი ბატონო. ერთ მეგობარმა მომიყვარო, ერთ თავის რაღაც იქ მოსკოვში ყოლია ნაცნობი ამ კგბ-დან რაღაცები და რა აი საქართველოსთან მიგერტი ღრაზმაზალი გარდ გახატილი, ესე იგი რა გასრისეს რა საქართველო როგორც უნდოდათ, მეტომ რო ამას ხელი შეუწყო ისევ აქაურმა მოღალატეობრივმა პოლიტიკამ იმ პერიოდის. უპირველესა ციხე შიგნიდან ტყდებოდა, შიგნიდან გატყდა რა. და თან ახლა ეს როგორ დაიწყო რანაირად კიდე ეს კიდე ადრე ეპიზოდურად ვილაპარაკეთ, ახლა კიდე მან ერთი მაინც მინდა ეცეთ თქვა, რომ ახ შევარნაძეს ფაქტორი რო იყო, ახლა ძალიან რაც დღებ არ გაგრძელო შემილია გითხრათ, რომ რაც უბედურება ხდება მისი დანატოვარიის ძალიან დიდი აოხრებელი გზირივითა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ტრასები და ტრასე გადა ეს ესენი გეოპოლიტიკური ესენი კი ბატონო გააკეთა, როგორც არადა ეს მაგის იდეა იყო, ნიკო ნიკოლაძეს იდეა იყო, საიდან მოდეს ეს ძალიან კარგად ვიცით, იდეა იყო დასავლეთის რო გაეკეთებინა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არ შეუშალა ხელი. კი ბატონო, მაგრამ ყველა ეს რაც ხდებოდა მე საქართველოში, მე სიმოყვანილია მიშა და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. დავთავრეთ. კარგით, მაშინ აი მაინც რო შევაჯამოთ, მაინც მინდა, მაინც ჯვარცმართ ქცეული, ჯვართამაღლება რაღაც აი რაღაც ამისკენ მინდა რო წავიდე და იმედი გამოთქვა ბატონო გია, რომ ჩვენ გვეყოფა იმის ნებელობა, რომ ამ დიდ დღესასწაულს მაინც გაუსწორო თვალი და ეს არ იყოს მხოლოდ ბუტაფორიულ თარიღად, როგორც ასეთი და ეს დე ფაქტო მართლა ჯვარცმულებული რა გარდაესახოს დიდ რაღაცაში. მე ყოველთვის ჰქონდა იდეა, როგორც ესპანეთში, რომ ორივე მხარე ბოლოს გააკეთა დიდი სასაფლაო და დააწერეს, ხო? ისინი იბრძოდნენ სამშობლოსთვის. ეს ყველა ბატონო, როგორც ეს ფრანკომ გააკეთა ესპანეთში, ისინი იბრძოდნენ ესპანეთის სამშობლოსათვის. ხო, ფრანკოზე ვლაპარაკო. ჩვენთან და ერთ სასაფლაოზე დაკრძალა ესენი, სუ რაღაც ამდაგვარი აქტი იქნება, მოვიფიქრო, ჩვენ მზადა ვართ ამისთვის, მით უმეტეს ყველა მოლაპარაკებაში ვიყავით, თქვენ მაინც ეცეთ აი ამ დაპირისპირებული სამხედრო იქნება პოლიტიკური ყოველთვის ცენტრი გვეჭირა. დასხოვება რაშია იცი? ყველა ესპანელი აქ არ იყო, ყველა ესპანელი. ის დაქირავებულებს ად უნდა, მაგრამ მაინც რაღაცა შეიძლება მოხერხდეს. ნუ ატო ესპანელი 50000 მაიმან იტალიელმა ფაშისტმა აიღო ბარსელონა. ხო, არა, მესმის. ხო, ნუ ახლა და იმიტომ ვერიტანენ ესე ფრანკოს ყველაზე უფრო ბარსელონაში. ესეც არის და გიგო სტეფანო და საფეხბურთო ეს პოლიტიკური სარჩულია. თუ გული გულობსო ხადა ორივე ხელით იჭმევა, რაღაცას მივაგნებთ, მოვიფიქრებთ, როგორც იტყვიან. და იმათაც ისინი უნდა ხდებოდნენ, რომ მე ყოველთვის ლაპარაკობ, როცა აფხაზები გაქრებიან, ჩვენი რიგი დგება. და იმათ ძალიან ცოტა დღე უწერიათ. ძალიან. და მე მიყოლაში ჩვენ სწავალთ ხურდა. გაიხსენო თავიანთე დიდი წარმოამდგენელი უპირველესო ყოვლისა არზაყან ემხვარი, რომელმაც აიყოლია, ასე თქვა და დამფუძნებელ კრებაზე აფხაზეთი დაუქვემდება საქართველოს სახელმწიფოებრივას, დიადი კაცი იყო და იქნება აი ფასეულობას გაუსწორონ თვალი და გადადგან ეს ნაბიჯი, რომელიც თავადებს ეს სიცხე მათ ინტერესებშივეა. სიცხში კონდა თავადებს, მაგრამ კომუნისტებმა მოიყვანეს მე მუშურგლე ხური, რომელთაც ეს არაკავშირებდა საქართველოს. გასაგებია, მაგრამ ხო ისეთ გადაფასებაც ხდება ხოლმე და ჩვენ ვისურვოთ ყოველ შემთხვევაში. უნდა მიხვდნენ ისინი, რომ მათ ჩვენ გარეშე მომავალი არ უწერია და ჩვენს არ გვიწერია მათ გარეშე მომავალია ჩვენი არსებობა. ჩვენი კიდე შეგვი რაღაც შანსები გვაქვს და იმათ შანსები არა. საერთოდ არა. ამით თუ გნებათ რაღაც ძანეთ თუ არა და მე მინდა კიდე ერთხელ ვისურვო, რომ ეს დიდი ტრაგედია რაღაც ჩაინას ფერისვალება მოხდება, ნეკეთილი ნებეს გარდასახვა ასე თქვა მოხდება და ჩვენ საწყიცებს ასე თქვა დაუბრუნდებით და თუ ეს გავაკეთეთ, ხო,
ჩვენ წინ ვერავინ ვერ დაგიდგება ამაში. ერთიანობა. ერთიანობა. ოღონ სრული ეს რომ მოგონილი კი არა, ჭეშმარიტი ერთიანობა, რომელიც მათ ადუღაბებს აი ამ დიდ სტრატეგიულ და ცხოველყოფელ იდეას. მადლობთ ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ ბატონო. მადლობთ ბატონო.